მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. ეს თქვენი დღეა. მე კი მისი წამყვანი მამუკაჯებისაშვილი. სასიამოვნოა ისევ ერთად ყოფნა. მივესალმები თითეულ მაყურებელს, თითეულ მსმენელს და იმედია რომ სწავლობთ და ღებულობთ თქვენი ცხოვრებისათვის იმ რჩევებს, რომელსაც ჩვენ გავდივართ. მე გავნაგძობ დაწყებულ თემას ცხენის დაძლევა და მინდა გითხრათ, რომ პავლე მოციქული განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდა იმას, რომ არ ქონოდა ეს ცოდვა მას თავის ცხოვრებაში. და საქმე მოციქულთა 24 თავის 16 მუხლში ის ამბობს ასე: ამიტომ ვცდილობ ყოველთვის უმციკლო სინდისით ვიყო ღვთისა და კაცის წინაშე. ის ცდილობდა, ის ამბობს, მე ვცდილობ, ჩემ ცხოვრებაში არის მცდელობა იმის, რომ ღმერთის და ადამიანის წინაშე უმციკლო სინდისით ვიყო. ალბათ მნიშვნელოვანია თითოეულმა ჩვენთაგანმა გავითვალისწინოთ პავლე მოციქულის რჩევა და ჩვენც შევეცადოთ, რომ ღმერთს და ადამიანის წინაშე უმციკლო სინდისი ჰქონდეს. ის ასევე ამტკიცებდა მეორე კორინთელთა 6:3-ში: ჩვენ არაფერში ვიძლევი დაბყოლების საბაბს, რათა არ დაიგმოს მსახურება. ჩვენ არაფერში ვიძლევით დაბყოლების საბაბს. იცით რატომ? რომ მსახურება არ დაიგმოს. ქრისტიანული მსახურება არ იყოს დაგმობილი. მოდით გავითვალისწინოთ მისი რჩევები, შევეცადოთ და არაფერში მივცეთ დაბყოლება არც ღმერთს, არც ადამიანებს და წმინდა სინდისი ვიქონიოთ ღმერთთანაც და ადამიანებთანაც ურთიერთობაში. პავლეს სურდა, რომ ყველა ჩვენთაგანს ემსახურა ამ მიზნით. და იცით, ამ ყველაფერმა იპოვა პავლეს ლოცვებშიაც კი ადგილი. და ფილიპელთა 1:10-ში ის წერს ასე: რათა შეიცნოთ, რა არის უმჯობესი და ამრიგად წრფელნი და შეუმცდარნი იყოთ ქრისტეს დღეს. ეს უმჯობესია. ჩვენც უნდა გავიმსჭვალოთ იგივე სურვილით, რომ ავირიდოთ მრავალი პოტენციური წენა ჩვენ ცხოვრებაში, რომ მის დღეს, როცა ის მოვა, ან ჩვენ წავდგებით მის წინაშე, შეუცდომელნი ვიდგეთ მისი სახის წინაშე. როგორ უნდა რეაგირებდეთ იმისათვის, რომ ეს პრობლემა იყოს გადაჭრილი? უბრალოდ იგნორირება არ უნდა გაუკეთოთ მას. ჩვენ უნდა კონდეს რეაგირება შეურაცხყოფაზე, წენებზე, ისე როგორც ღმერთმა დაგვიწესა თუ გაითვალისწინა ჩვენთვის. თუმცა წენები ნაცნობია ჩვენთვის და ჩვენ ვთვლით ხოლმე, რომ უმჯობესია თითქოს და ვერ შევამჩნიოთ იგი და ამას ვაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენთვის უხერხულობას წარმოქმნის მასთან შეტაკება, შეჯახება. ერთ-ერთი დიდი პრობლემა, რომელიც დაკავშირებულია წენებთან, მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ არ გვსურს შევხვდეთ, გავარკვიოთ ისე, როგორც საჭირო არის. ზოგჯერ ვირჩევთ სირაქლე მას მდგომარეობას, რომელიც საფრთხის დროს თავს ქვიშაში მალავს და იმიმედით, რომ გვერდს ჩაულის ყველაფერი. და ზოგჯერ ვმალავთ ჩვენს ვემალებით, გაურბივართ და გონია, რომ თავისით ჩაივლის, თავისით გაივლის ყველაფერი. მაგრამ ეს ასე არ ხდება. იგავების წიგნი 18:19 გვეუბნება ასე: განდგომილი ძმა ციხესიმაგრეზე უფრო მეტად მიუდგომელია და უთანხმოება კოშკის
ურდულს გავს. როცა განაცხენება ხდება, უსიამოვნება ხდება და ადამიანები ერთმანეთისაგან განსდგებიან ხოლმე. ბიბლია ამბობს, ციხესიმაგრესავით მიუდგომელი ხდება. ადამიანი ახლოს არ უშვებს, არ იკარებს სხვას. უთანხმოება იმ ურდულივით ხდება, რომლის შენგრევა ძნელია, რომლის გარღვევა ძნელია. ადამიანები იკეტებიან და ფიქრობენ, დავიმალები, გადამივლის. მაგრამ ერთადერთი გზა წყენისაგან თავის არიდების არის მიყვე ღმერთის ინსტრუქციას და მიენდო მის რჩევებს. ღმერთის სიტყვა გვაძლევს სრულიად მკაფიო და კონკრეტულ სახელმძღვანელოს, თუ როგორ უნდა ვძლიოთ წყენა. აი რას გვეუბნება მათეს 18:15. ხოლო თუ შენი ძმა შეცოდა შენს მიმართ, მიდი და ამხილე, როცა მარტო იქნებით, ორივენი. თუ შეისმინა შენი, შეგიძენია შენი ძმა. ამიტომ ნუ ჩაიკეტები, ნუ გახდები ის ადამიანი, ვინც იმალება და არაგვარებს პრობლემას. გაითვალისწინე ეს რჩევა, მიდი შენ ძმასთან და გაარკვიე ურთიერთობა. უფალმა გაკურთხოთ, ჩემო ძვირფასებო, გაითვალისწინეთ ეს რჩევები და ძლიეთ წყენები თქვენ ცხოვრებაში. თუ სასარგებლო იყო ეს რჩევები, მე შემოგთავაზებდით შემდეგ ჩართვას, სადაც მოისმენთ, თუ როგორ დაძლიოთ წენა და როგორ აღადგინოთ ურთიერთობა ადამიანებთან. მომავალ შეხვედრამდე.